საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში ეკონომიკისა და ბიზნესის სკოლის სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებული სტუდენტების სამაგისტრო ნაშრომების დაცვა გაიმართა. ნაშრომებს კომისიამ დადებითი შეფასება მისცა. სამაგისტრო ნაშრომების დაცვას სტასუს რექტორი პროფესორი თეიმურას ქორიძე და სტასუს ადმინისტრაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სამაგისტრო ნაშრომების დაცვის შემდეგ კურსდამთავრებულებს სტასუს რექტორმა პირადად უმასპინძლა სიმბოლური საჩუქრები გადასცა და მომავალ საქმიანობაში წარმატებები ბიუსორვა. მნიშვნელოვანი დღე იყო დღეს დასუში ჩვენი სამაგისტრო პროგრამის 14-მა სტუდენტმა დაიცვა თავიანთი სადიპლომო ნაშრომები. დღეს შემდეგ ისინი ბიზნესის ადმინისტრირების მაგისტრები არიან. თავად დაცვა ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობდა. ახალგაზრდები უმეტესად მომზადებულები იყვნენ. მათ საბაკალავრო პროგრამები ჩვენსავე უნივერსიტეტში ჰქონდათ უმეტესობას გავლილი. ეხლა ცოდნა კიდევ უფრო გაიღრმავეს და მომზადებული სპეციალისტები არიან ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისა და სხვა სფეროებში სამუშაოდ. თავად თემატიკას თუ გადავხედავთ დღევანდელი სამაგისტრო ნაშრომებისა, ძალიან აქტუალური იყო, რომელიც უახლოვდება ყველა იმ პრობლემას, რაც ჩვენს ეკონომიკას დღეს აწუხებს და ჩვენს ხალხს აწუხებს და გამოსარჩევი კიდევ ერთი ფაქტორი აღინიშნა, რომ უკვე მოწინავე სტუდენტებმა თავისი ძალით ასე საშუალებებით მოძებნეს სამუშაო ადგილები. რამოდენიმე მათგანმა საკუთარი ბიზნესიც წამოიწყო უკვე, პირველი წარმატებები აქვთ და იმედია, რომ მომავალში კიდევ უფრო მეტი იქნება. მინდა წარმატება უსურვო ჩვენს მომავალ სპეციალისტებს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს დავით აღმაშენებლის უნივერსიტეტთან თანამშრომლობა. ვასრულებთ მაგისტრატურას, დღეს ჰქონდა ნაშრომების წარდგენა აკადემიურ საბჭოსთან. როგორც აღმოჩნდა, ქულებიც უკვე გავიგეთ, ძალიან კარგი შეფასებებია. ზოგადად საქართველოს დავით აღმაშენებლის უნივერსიტეტზე მინდა ვთქვა, რომ მე-6 წელი აღნიშნულო სასწავლო დაწესებულებაში ვსწავლობ. ეს არის უნივერსიტეტი, რომელიც კონკრეტულ ტექნიკურ საგანთან თუ კონკრეტულ მიმართულების განცლებასთან ერთად გაძლევს ზოგად განცლებას, გეხმარება ცოდნის გაღმავებაში, საზოგადოებაში თავის დამკვიდრებაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ამიტომ მე მინდა თითოეულ პედაგოგს, თითოეულ პროფესორს, დეკანატს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩვენთვის, ასე ჩვენთან ასე ზრუნვისათვის და მომავალში უნივერსიტეტს უსურვო მეტი სტუდენტი, მეტი წარმატებული სტუდენტი, რაც ალბათ საბოლოო ჯამში არამხოლოდ უნივერსიტეტისათვის, არამედ ქვეყნისათვის იქნება მნიშვნელოვანი. დღეს ქონდა სამაგისტრო პროგრამის დაცვა, წარუდგენელი სამაგისტრო ნაშრომები, საკმაოდ ნაყოფიერი დღე იყო როგორც ჩემთვის, ასევე ჩემი კოლეგებისათვის. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოს სტასუს კოლექტივს, განსაკუთრებით ქეთევან ნანობაშვილს, სკოლის დეკანს, მისი მეშვეობით რეალურად შევიძინეთ საკმაოდ ინოვაციური ცოდნა და ეს ორი წელი ჩვენთვის იყო საკმაოდ წარმატებული. ძალიან დიდი მადლობა თვითონ ლექტორს, აღნიშნავდი ესევე ნინო ლიპარტელიანს, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ეს ორი წელი ჩვენთვის ყოფილიყო საკმაოდ საინტერესო. მინდა რომ წარმატებები უსურვო თვითონ კოლეგას, რომელთან ერთად დავამთავრე, ესევე დიდი წარმატებები სტასუს. Some of them